რომ შეიცნო უფალი. ამისათვის არ არის საჭირო არც სიმდიდრე, არც დიდი განსწავლულობა სამეცნიერო. არამედ საჭიროა იყო მორჩილი და თავშეკავებული. ქონდეს სული თანდაბლობისა და კიყვარდეს მოყვასი. და უფალი შეიყვარებს ასეთ სულს და გამოეცხადება მას და ასწავლის სიყვარულსა და თანდაბლობას, სინანულს. Და ყოველივე სარგებელს მიანიჭებს მას, რათა განისვენოს მან ღმერთში. ჩვენ, რაც არ უნდა ვისწავლოთ, სულ ერთია. ჩვენ ვერ შევიცნოთ უფალს, თუ კი არ ვიცხოვრებთ მის მცნებათა მიხედვით. რამეთ უფალი შეიცნობა არა მეცნიერებით, არამედ სული წმინდით. მრავალმა ფილოსოფოსმა და მეცნიერმა აღიარა უფალი და ირწმუნა იგი. რამე თუ არს ღმერთი, მაგრამ ღმერთი ვერ შეიცნას. სხვა აგწამდეს ღმერთი, რომ არის იგი, სხვა შემეცნება ღვთისა. ურწმუნოება მოდის სიამაყიდან. ამაყი ადამიანი ცდილობს თავისი გონებითა და მეცნიერებით შეიცნოს ყოველივე, მაგრამ მას არ მიეცემა ძალა ღვთისშეცნობისა. რამე თუ ღმერთი ეცხადებად, გულით თანდაბალთ. თანდაბალთ უჩვენებს უფალი, რომ ის გონებით მიუცდომელია, არამედ ის ცხადდება სული წმინდით. უბრალო გონებით მხოლოდ შეიძლება მიწიერი საგნების შეცნობა, ხოლო ღვთისა და ყოველივე ზეციერისა შეიცნობა სული წმინდით. სიყვარული ღვთისა შეიცნობა სული წმინდით, ხოლო შვიდი სული, რომელიც ინახავს წმინდა წინდის ქნილებათაგან, შეიცნობს უფალს, რომ მან შექმნა ცადა ქვეყანა. საერთოდ, ყოველი ჩვენთაგანი იმდენად განჯის ღვთის შესახებ, რამდენადაც შეიცნობს სული წმინდის მატლს. არის სიყვარული მცირე, საშუალო სრულყოფილი, და რაც უფრო სრულყოფილია სიყვარული, მით უფრო სრულყოფილია შეცნობა მისი. არიან ადამიანები, რომლებიც უარყოფენ ღმერთს, იმიტომ რომ მათ ვერ შეიცნეს იგი, და ეს სრულიადაც არ ნიშნავს, რომ ის არ არსებობს. ღმერთი, რომ არ არსებობდეს, მის შესახებ ხსენებაც კი არ იქნება დედამიწაზე. ადამიანებს სულ თავიანთი ნებით იცხოვრონ და ამისთვის უარყოფენ მას, და ამით ამტკიცებენ, რომ ის არსებობს. სხვა რწმენა, სხვა შეცნობა ღვთისა სიყვარულისა და სხვა მოიპოვო იგი. უფალი ყოველთვის მოგვიწოდებს თავისთან: მომედი ჩემდა და მე განგისვენო თქვენ. ის კვებავს ჩვენ თავისი წმინდა სისხლითა და ხორცით. მან განგვიცხადა ჩვენ საიდუმლოებანი. ის ცხოვრობს ჩვენში და ეკლესიის საიდუმლოებებში. და მივყავართ იქ, სადაც შევხედავთ მის დიდებას. უფლის დიდებას თითეული იხილავს იმდენად, რამდენადაც თითეულის გული იქნება მის და მის სიყვარულით აღსილი. ვისაც მეტად უყვარს უფალი, ის ძლიერად ისწრაფის იყოს საყვარელი უფლისათვის. მამა სილვანი ბრძანებს: ყოველი ღვთის მოყვარული ადამიანი, ვინც იცავს მის მცნებებს, აღსილია ღვთიური ნათლით და მიმსგავსებულია უფალს. ხოლო რომელიც ღვთის მცნებათა საწინააღმდეგოდ ვალს, აღსილია ბნელეთით და გავს მტერს, ბოროტს, ძულს. ეს ბუნებრივიცა. უფალი არის სინათლე და ის განანათლებს თავის მონებს. ცოდვა ამახინჯებს ადამიანს, ხოლო მადლი ალამაზებს მას. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ,
რომ ღმერთი არ არსებობს. ასე ამბობენ ისინი, იმიტომ რომ გულში ცხოვრობს ამაყი სული. ისინი ფიქრობენ, რომ ჭკვიანები არიან სინამდვილეში, ისიც კი არ იციან, რომ ეს აზრი მათი არ არის, არამედ ბოროტისაგან მოდის. ხოლო წმინდათა თვალებში კი ცოცხლობს მადლი სული წმინდისა, რომელიც ანათესავებს მათ ღმერთთან და ისინი აშკარად გრძნობენ, რომ არიან სულიერი შვილები ზეციური მამისა და ამისათვის ხმობენ მას უფალო შეგვიწყალე.